იღუმენი ნიკონი. ვინც მართებულ თუ უმართებულ ხილებას უარყოფს, ის საკუთარ ცხონებას უარყოფს. ვისაც თვალია ეხილება თავისი ცოდვების დასანახად, დაინახავს არა მარტო ცალკეულ ცოდვებს, არამედ თავისი სულის სრულგანყვნილებას, რაც ყოველგვარი ცოდვის მუდმივი წყაროა. უფრო მეტიც, კი ცოდვის შხამითაა მოწამლული. როცა ადამიანი კარგად დაინახავს ამას და ამასთანავე ათასგვარი შემთხვევა დაარწმუნებს, რომ თავად არ ძალურც თავისი სულიერი კეთრის განკურნება, მაშინ ბუნებრივად და არახელოვნურად დამთავრდება. ასევე ბუნებრივად შეწყვეტს სხვათა განკითხვას და შეურაცხყოფას არ ეწყინება. ის სხვებშიც ისეთივე დაცემულობას ხედავს, როგორსაც საკუთარ თავში და უკვე ებრალება ისინი. როგორც მასავით უბედურები, მაშინ შესწყვეტს ერთის განდიდებას და მეორის დამცირებას, სავსებით შეწყვეტს განკითხვას, რადგან ერთ მხრივ ყველა დაცემულია, მეორე მხრივ ცრუ ადამიანური საზომი. რამდენადაც არ უნდა შევეცადოთ, რომ ობიექტურნი ვიყოთ, მაშინ როგორღა გაიმართლებს ადამიანი თავს თავისი ცოდვების გამო, როგორღა განაწყენდება, თუ კი ვინმე ამხელს იმაში, რაშიც თითქოს არაა დამნაშავე, როცა სინამდვილეში თითეული ჩვენგანს გააჩნია უამრავი უსაზიზღრესი ცოდვა, რომელთა შესახებაც ღვთის წყალობით არავინ არაფერი იცის, რადგან უფალი ფარავს ჩვენ ცოდვებს. მოჩვენებითი სათნოებებით კი არ უნდა დავიმშვიდოთ თავი, არამედ ჩვენ დამი ცოდვილთადმი ღვთის მიუწვდომელი სიყვარულით, ქრისტეს ჯვრით, იმით რომ ხატება ვართ გამოუთქმელისა დიდებისა შენისა, თუმცა კი ვატარებ ცოდვილი არებს. იესო ქრისტე, იმიტომ მოევლინა წუთი სოფელს, რომ დაცემული ხატება აღედგინა. ყველა ქმნილებისაგან სამარადისო მადლობა მას, მამით, მისით და სულიწმინდით ურთ. მის წინაშე ყველა ჩვენი სათნოება განკარდება და მეზვერესთან ერთად ღვთის ხატების სიღრმიდან აღმოფთქვამთ: უფალო, შემიწყალე მე ცოდვილი. მაშინ ისე გამართლებული გავალთ ამ წუთი სოფლიდან, როგორც მეზვერე გავიდა ტაძრიდან, და შევალთ ეზოსა შინა ცხვართაისა, საცავ პოვეთ ცხოვრებასა საუკუნოსა. ამინ.